მეხუთე საუკუნეში, როდესაც დასავლეთისა და აღმოსავლეთის ქრისტიანული ეკლესიები განუყოფელნი იყვნენ, ქრისტიანულ სამყაროში რომის სამწყემსთავრო ერთ-ერთ უმთავრეს ეკლესიად ითვლებოდა, რადგან მოციქულთა თავმა პეტრემ დააფუძნა და მისი პირველი ეპისკოპოსიც გახდა. რომის ეკლესიის მეთაურს პაპი ეწოდა, იგი მთელ საქრისტიანოში ერთ-ერთ ყველაზე პატივსაცემ ადამიანად მიიჩნეოდა. ყველა ქრისტიანი მას სამოციქულო ტრადიციის მთავარმცველად და საეკლესიო დოგმატების მსაჯულად თვლიდა. იმ დროს, როდესაც დასავლეთ რომის იმპერია დაეცა და ქრისტიანული ეკლესია ერესებად დაიყო, რომის პაპის ტახტი ლეონმა დაიკავა. ლეონ დიდი გამორჩეული და წმინდა ადამიანი იყო და ეკლესიის ისტორიაში განსაკუთრებულ პატივს მიაგებენ. და თავისი ცხოვრების წესით, თავისი სიწმინდით და თავის სწავლებებით არის ცნობილი იგი. ის მორწმუნე ოჯახში გაიზარდა და ბავშვობიდანვე, ყრმობიდანვე დაემოწაფა ეკლესიას და სულ მალე ის სიქსტი მესამე რომის პაპმა აღიყვანა დიაკონის ხარისხში და აქტიურად სულიერი ცხოვრებაში აქტიურად იღებდა მონაწილეობას და შემდგომ ასე ხდება, როცა პაპი გარდაიცვლება, მისი წმინდა ცხოვრება ყველასთვის ცნობილია და მას გამოირჩევენ რომის მართლმადიდებელ პაპად. და ის თავის სამწყსოს მამობრივი სიყვარულითა და სწავლებით ზრდის. ლეონს რომის ეკლესიის მართვა მძიმე დროს მოუხდა. ერესებისგან გაყოფილმა ეკლესიამ ხალხში დაბნეულობა და შფოთი შეიტანა. უამრავი ქრისტიანი შეცდა და მწვალებლების სწავლება გაიზიარა. წმინდა ლეონ რომის პაპმა მიზნად დაისახა შეცდომილი ადამიანები ეკლესიის წიაღში დაებრუნებინა. აი ამ პერიოდში იყო დაქსაქსული ეკლესია, რადგან ახალი იყო ესეთი დიდი მწვალებლობა, ნესტორიანელობა, რომელსაც სოფლიო კრება მიეძღვნა აი ამ ერესის დაგმობისა და ესე იგი ეს ხალხში ეს დაბნეულება ისევე არსებობდა, იმიტომ რომ ეკლესიაში ამან ისეთი ძვრები გამოიწვია, რომ სოფლიო კრება დასჭირდა აი ამ მწვალებლობის დაგმობას, იმიტომ რომ ნესტორი ამბობდა, რომ ესე იგი ღვთისმშობელი არ არისო ღვთისმშობელი ქრისტეს მშობელია და ესე იგი უარყოფდა იმას, რომ მან ღმერთი შვა, განკაცებული ღმერთი შვა და ის ამბობდა, რომ აი მან შვა კაცი და მხოლოდ ნათლისღების დროს შეუერთდა ღვთაებრივი ბუნება იესო ქრისტესო. და ასევე იყო მანიქევლობა ძალიან მოდებული, ეს მანიქევლობა მანიდან მოდის, ესეთი მიმდევრობა იყო მანიქევლობა და მათი მამამთავარი მანი იყო და ის ამბობდა, რომ სამყაროს აქვს ორი საწყისიო. ესე იგი არის კეთილი საწყისი და ბოროტი საწყისი და აი ასეთი მცდომილებები ჰქონდა და ლეონ დიდი აი ამი დაბნეულ მრევლს განამტკიცებდა და დადიოდა ესე იგი ქალაქიდან ქალაქში, სოფლიდან სოფლში და თავისი მოღვაწეობით და სიწმინდით იყო გამორჩეული და ხალხს ძალიან უყვარდა. მალე კონსტანტინოპოლში ახალი ერესი, მონოფიზიტობა აღმოცენდა. ჭეშმარიტი ქრისტიანული ეკლესია კვლავ უმძიმეს მდგომარეობაში აღმოჩნდა. ცრუ სწავლებას მრავალი ეპისკოპოსი, მღვდელი თუ ბერი მიემხრო. ისინი ჭეშმარიტი სარწმუნოების დამცველებს აგრესიული ფორმებით უპირისპირდებოდნენ. შეურაცხმყოფელ და დამამცირებელ მიმართვებს არ ერიდებოდნენ და სასულიერო პირებს ფიზიკურადაც კი უსწორდებოდნენ. ძალიან მძიმე მწვალება იყო და ცდომილება ეკლესიაში, რომ ესე იგი იმდენად რომ ამასაც სოფლიო კრება დასჭირდა, რომ ეს განსაცდელი აერიდებინა ეკლესია, ვინ იყო ესე იგი ქრისტეს ერთ ბუნებას აღიარებდნენ და ესე იგი ამბობდნენ, რომ კაცობრივი ბუნება ღვთაებრივმა შთანთქა, როგორც ერთი წვეთი ზღვაში ჩააგდოს და ის ზღვათ იქცეს ის ერთი წვეთით, ასე მოხდა, კაცობრივი ბუნება ღვთაებრივმა შთანთქა და კონსტანტინოპოლში იყო ფლაბიანე და ფლაბიანე ებრძოდა აი ამ მდგომარეობას და ევტიქის პატრიარქება უნდოდათ და ესე იგი ატყდა ეს ბრძოლა დიდი და შეიკრიბა ეფესოს კრება, სადაც იქნა დაგმობილი ეს წვალებლობა, მაგრამ ისინი არ ცხრებოდნენ, ჩამოიყვანეს ესე იგი ცდომილებაში მყოფი 1000-მდე ბერი, უდაბნოდან გამოიწვიეს და ისეთი ესე იგი გარშემოადგნენ აი ამ ეფესოში იმ ტაძარს, სადაც ესენი იყვნენ და
ისეთი ამბავი ატყდა და რომ ესე იგი ფლავიანე გაიქცა რომ საკურთხეველისთვის შეეფარებინა თავი და შეიპყრეს გვემეს და ესე წერია რომ დიოსკურეო იმ ძომემდე დაეცა და დაბნელა ფეხით შედგა პატრიარქს ისე დაეცა დიოსკურე ალექსანდრის პატრიარქი და მერე გადაასახლა გზაში გარდაიცვალა და არავინ იცის გზაში მოკლეს თუ ამ ტკივილებისა ტანჯვისგან მოკვდა ეს პატრიარქი ეფესოში ჩატარებულ კრებას ეწოდა ავაზაკთა კრება რადგან იქ ჭეშმარიტების დაცვა ვერ მოხერხდა იმიტომ რომ ფიზიკური ძალა იხმარეს ეფესოს კრებაზე ფლავიანეს არ წააკითხეს წმინდა ლეონ რომის პაპის მიერ მისდამი გაგზავნილი წერილი ეპისტოლეში წმინდა პაპი ღრმა სულიერი მსჯელობით ქრისტეს ორ ბუნებოვნებას ამტკიცებდა და მონოფიზიტების ცრუ სწავლებას არგუმენტირებულად ამხელდა. წმინდა ლეონს ეს წერილი მოციქულთა თავ პეტრეს დახმარებით დაუწერია. წმინდა ლეონი რომის პაპი როდესაც წერდა სარწმუნოება იმ დოგმატურ საკითხებს მივიდა პეტრე მოციქულის საფლავთან და ეუბნება რომ მოციქულო და თაო პეტრე მე შეიძლება ადამიანური სისუსის გამო უცოდინების გამო რამე არასწორი დავწერე და შენთვის მომინდია შენ ჩაასწორე შენ გამართე ეს წერი რომ დავიცვათ ჭეშმარიტება და მართლმადიდებლობა და დადგა ლოცვად და რამდენიმე ხნის მერე გამოიცხადა პეტრე მოციქული და ეუბნება რომ ესე იგი ჩავასწორეო და ეს შეგიძლია რომ გააგზავნო ესე იგი კონსტანტინოპოლში და დაიცვა სარწმუნოება და რო გახსნა გრაგნელი მართლაც აღმოჩნდა იქ ჩასწორებების საკვირველი სასწაული მოხდა აი შემდგომ უკვე მარკიანე იმპერატორმა და დედოფალმა პურხელიამ მოიწვიეს კრება რომ ეს ცდომილება დაემგმოდა ჩატარდა მსოფლიო კრება და დიდი ეს იყო შეხალა შემოხლა იყო 630 მამა ესწრებოდა მსოფლიოს ეკლესიებიდან და იქ გადამწყვეტი როლი ითამაშა იმან რომ წაიკითხეს პატრიარქ ლეონის წერილი რომელსაც ისე ქონდა ჩამოყალიბებული მართლმადიდებლური სწავლება რომ წინ ვერავინ ვერ აღუდგა და როდესაც ეს წერილი წაიკითხეს ამბობდნენ რომ ლეონის პირითო პეტრე მოციქული ღაღადებს ისეთი ძლიერი იყო ეს სწავლება იმისი ქალკედონის მეოთხე მსოფლიო საეკლესიო კრება მონოფიზიტობა დაგმო და ერეტიკოსი სასულიერო პირები ევტიქი და დიოსკორე ეკლესიიდან განკვეთა. იმ დროს როცა აღმოსავლეთი ამ საეკლესიო მღელვარებას მოეცვა, დასავლეთი ჰუნების რაზმების შემოტევას იგერიებდა. ჰუნების ლევამოსილ რაზმს სისასტიკით ცნობილი ატილა ხელმძღვანელობდა. მათ მოაოხრეს და გადაწვეს გერმანია და გალია. ალპების გავლით მილანის ოლქში გადავიდნენ და იქაურობა მიწასთან გაასწორეს. ცხადია სიველურით გამორჩეულმა ატილამ ეს არ იკმარა და რომის ხელში ჩაგდებაც გადაწყვიტა. იგი 500,000-იანი არმიით მარადიულ ქალაქს მიადგა. სასოწარკვეთილი იმპერატორი და რომაელები მხოლოდ წმინდა პაპის ლეონის სულიერებისა და გამჭრიახობის იმედად დარჩნენ. ლეონ პაპის გამორჩეულობა რა არის რომ არათუ და იერარქში და რაღაცაში დაიწყო ძებნა გამოსავლისა ღმერთს მიაკითხა. დაიწყო მარხვა ძლიერი ლოცვა და მარხვა და ესე იგი პეტრე მოციქულის საფლავთან იდგა 40 დღე განუშორებას და ევედრებოდა და შემდგომ მან ინება რომ წაბრძანებულიყო და შეხვედროდა ატილას და წავიდნენ მღვდელნი დიაკონი და ესე იგი კლერიკოსები ეკლესიისა წინ მიუძღოდა ის და შეხვდა ატილას და საოცარი რამ ხდებოდა აქ მოხდა რომ ატილაო ესე იგი როგორც მგელი კრავათ იქცეს ისეთი რამე დაემართა ატილას ესე იგი მორჩილად იდგა და უსმენდა მის ღვთაებრივი სახე აუწებდა და მისი სწავლება რომელი მისი პირიდან მოდიოდა და ის კი უთხრა რომ უგანგებო ჩვენ არ შეგვამთხვი განსაცდელი ღვთის მათრახი ხარ რადგან ჩვენმა ხალხმა ჩვენმა დიდებულებმა ღმერთი დაივიწყეს და მისი კანონებით აღარ ცხოვრობენ და სთხოვა რომ გასცლო და არ დაენგრია რომ და დაემორჩილა ატილა და აი ცნობილია ასეთი რამ რომ ეუბნებიან თურმე რომ რამდენი სიმდიდრე დაუკარგეთო ჩვენ ხელში იყო რომი და რატომ წახვედიო რატომ არ ერთმა რომაელმა როგორ შეგაშინა და უკან გაგაბრუნა და მაუნთხრა თქვენ არ გინახავთ იც რაც მე ვნახე როცა პაპი მელაპარაკებოდა მის უკან ვიხილე
ანგელოზის სახით დგომი პეტრე და პავლე და ისინი სიკვდილი დამემუქრნენ თუ მე დავანგრევდი საღვთო ქალაქს რომს და აი ამის მიზეზით გავეცალეო. ასე გადაარჩინა ღვთივსულიერმა პაპმა წმინდა ლეონმა თავისი სამწყსო. 455 წელს რომში აფრიკელი ვანდალები შეიჭრნენ და გაძარცვეს. წმინდა პაპმა ამჯერადად შეძლო პრობლემა დიპლომატიით მოეგვარებინა. საბოლოოდ ვანდალებმა რომი დატოვეს. წმინდა ლეონი კი იმპერატორთან ერთად მათგან დარბეული ქალაქის აღდგენას შეუდგა. წმინდა მწყემსთავარი აფრიკელთაგან შევიწროებულ და შეშინებულ მოსახლეობას ანუგეშებდა, გაძარცულ ტაძრებს ქონებას უბრუნებდა და ხალხში ჭეშმარიტ სარწმუნოებას განამტკიცებდა. სიკვდილი რომ მოუახლოვდა და ღრმა სიბერეს მიაღწია, ასეთი რამ არის ცნობილი, რომ მან როგორც იცოდა, რომ როგორც ადამიანს ცოდვები ჰქონდა, იმიტომ რომ დაწერილია, რომ არა არის კაცი და ცხონდეს და არა სცოდოსო და ჩამოწერა თავისი სისუსტენი ადამიანური და ისიც, ესე იგი, მოციქულ პეტრეს საფლავთან მიიტანა გრაგნელი და დატოვა და შეევედრა, რომ უფალს ევედრეო მოციქულო, რომ ცოდვები მომეტეოსო, ჩემი ადამიანური სისუსტეებისგან ჩადენილი ნებზი დუნებლიეთ. და რამდენიმე ესე 40 დღე ისევ ლოცვა დადგა და აი ცნობილია რომ ისევ გამოეცხა და მოციქული პეტრე და ასეთ რამეს ეუბნება რომ ესე იგი მეო ვევედრე ღმერთსო მეო ხება გაგიწიე და ჩემი ლოცვით და შუამდგომით უფალმა ყველა ცოდვა მოგიტევაო ერთის გარდაო ხელდასხმა შენ აღასრულე მრავალ ადამიანზე და ვინც უღირსად აკურთხე და შეცდომით აკურთხე და მან დააზიანა ეკლესია და ესე იგი მრევლი მე იმას უძლური ვარ რომ მე ვერ შევძლებ რომ ეს ცოდვები მოგიტევოს ღმერთმა შენ გასწიე ღვაწლი აი ყველა ცოდვაზე შეეწია ყველა ცოდვაზე უშუამდგოლა მაგრამ ვინც არ აღირსი აკურთხეო და ხელდასხმა არასწორად აღასრულე მე იქ ვერ მოგეხმარებიო და ესე იგი მაშინ ესე იგი ძილსაშორის იყო რომ გამოიღვიძა აღსდგა და ესე იგი უამრავი მოწყალება გასცა ლოცვა და მარხვა დაუცადებელი აღასრულა და ეუწყა უფლის გარო ესეც შეგენდო წმინდა ლეონ რომის პაპმა სიცოცხლის უკანასკნელი დღეები ღვთისმსახურებასა და დაუდუმებელ ლოცვაში გაატარა. იგი ღრმად მოხუცებული 461 წელს გარდაიცვალა. რომაელებმა საყვარელი მწყემსთავარი ვატიკანის ტაძარში დაკრძალეს. წმინდა ლეონის ლიტერატურული მემკვიდრეობა 96 ქადაგებას და 153 ეპისტოლეს მოიცავს. მე ვთხოვდი წმინდა ლეონს შევევედრებოდი მან ილოცოს რომ ჩვენში ჭეშმარიტება იყოს და ამ ჭეშმარიტებას უერთგულოთ ჩვენ და არ უღალატოთ და შეგვეციოს წმინდა ლეონ დიდი რომის მართლმადიდებელი პაპი ესე იგი სულის ხსნასა და გადარჩენის გზაზე ამინ მართლმადიდებელი ეკლესია წმინდა ლეონ დიდს რომის პაპს ძველი სტილით 18 თებერვალს ახალი სტილით კი 3 მარტს მოიხსენიებს.